თავისთავად ის ფაქტი, რომ ისტორიაში პირველად სომხეთისა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრები პირისპირ თბილისში შეხვდნენ ერთმანეთს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. და ეს დაგვრჩება როგორც მნიშვნელოვანი ისტორიული ფაქტი. ზოგადად საქართველო კარგი მოედანია ნეიტრალური ტერიტორია მათთვის მოლაპარაკებების საწარმოებლად. და მე პრინციპში სრულად ვიზიარებ იმ ენთუზიასტს, რომ ჩვენ შეგვიძლია გარკვეული როლის თამაში ჩვენი მეზობლების ურთიერთობების დარეგულირებაში პოზიტიური კუთხე ცხადი. ეს შეხვედრა, გარდა იმისა, რომ თავისი ისტორიული მნიშვნელობით, რა თქმა უნდა, ხაზგასასმელია, ასევე ცხადია ბადებს გარკვეულ კითხვებსაც, ვის ინიციატივით მოხდა შეხვედრა. ეს არის ასეთ გლობალური აქტორების მიერ წამოწყებული პროცესი, თუ ეს უფრო რეგიონული კონტექსტია რუსეთ-თურქეთის, და ამ შემთხვევაში ჩვენი როლი სად არის და როგორ. ცხადია, ყველა ამ კითხვაზე ჩვენ პასუხი ამ მომენტისთვის არ გვაქვს, მაგრამ გამოჩნდა, რომ ეს პროცესი არ მიმდინარეობს ბოლომდე დასავლეთის გვერდისავლით. დასავლეთიც ამაში მონაწილეობს, ამას ხატყობს ის, რომ შეხვედრამდე ცოტა ხნით ადრე ერევანში იმყოფებოდა ცენტრალური სადაზვერო სააგენტოს ხელმძღვანელი ბანსი, ის, რომ ტოივო კლარი იმყოფებოდა ბაქოში. ისინი მიესალმნენ შეხვედრას. შემდგომში ენტონი ბლინკენის განცხადებაც ვნახეთ, სხვა შორის გუშინაც გააკეთა ბლინკენმა მსგავსი კომენტარი და მან აღნიშნა, რომ მიესალმება ამ პროცესს, საუბარი ქონდა ილჰამ ალიევთან. შესაბამისად, ეს რაღაც გარკვეული ოპტიმიზმის საშუალებას იძლევა, რომ საქართველოს, როგორც რეგიონულ მოთამაშეს, შეუძლია თავის დაპირისპირებულ მეზობლების ურთიერთობაში პოზიტიური როლი ითამაშოს, რაც ხაზგასმულიც იყო სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრის კომენტარში, რომელმაც ძალიან პოზიტიურ კონტექსტში მოიხსენია საქართველოს პრემიერ-მინისტრი ტყვეთაგაცვლის საკითხში მისი აქტიური მონაწილეობის გამო. აღსანიშნავი ფაქტია ის, რომ ევროკავშირის ამ ხელა თანამდებობის პირი ბაქოში ჩადის. იმ ვითარებაში, როდესაც ევროკავშირისა და აზერბაიჯანის ურთიერთობები მაინც და მაინც სანიმუშო არ არის, რადგან ეს ორგანიზაცია წლებია აკრიტიკებს ალიევის რეჟიმს ადამიანის უფლებათა დარღვევაში და სხვადასხვა ძალიან ბევრი რეზოლუცია აქვს მიღებული აზერბაიჯანის საწინააღმდეგო შინაარსის, თუმცა ახალმა რეალიებმა რუსეთის აგრესიამ უკრაინის წინააღმდეგ გააჩინა საჭიროება იმისა, რომ დაიწყოს თანამშრომლობა ენერგეტიკის სფეროში ისეთ რეჟიმებთანაც, რომლის ქცევითაც აღფრთოვანებული ევროკავშირი მაინც და მაინც აღარ არის, მაგრამ როგორც მინიმუმ ეს რეჟიმები თავს არ ესხმიან საკუთარ მეზობლებს, ისინი არ ახდენენ უცხო ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაციას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი იყო. შედგა შეთანხმება იმის თაობაზე, რომ აზერბაიჯანი გრეწოდებული შაჰდენიზის გასადენ გაზრდის მიწოდებას ევროპისთვის. ამ დროისთვის თუ მონაცემები არ მეშლება, სადღაც 8 მილიარდ კუბურ მეტრზე მეტ სატარებს ეს მიწადენი და აქ საუბარია იმაზე, რომ საჭიროების მიხედვით სადღაც 20 მილიარდი კუბური მეტრის გატარება უნდა მოხდეს ხნის განმავლობაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა არის და გარკვეულწილად და შეამცირებს ევროკავშირის ქვეყნების ენერგოდამოკიდებულებას რუსეთზე. ეს ძალიან მტკივნეული პრობლემა, ძალიან მტკივნეული საკითხია. ეს კარგად გამოვაჩინე განსაკუთრებით ეს გერმანიისთვის, რომელიც ყველაზე მეტს მოიხმარს ამ ენერგორესურსებს, ხო? ჩვენ ნახეთ კანცლერ შოლცის ძალიან ისეთი მწვავე განცხადებებიც იმასთან დაკავშირებით, რომ გერმანული პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში ძალიან ერთსთან ასე ვთქვათ, სვეწე იყო დაფუძნებული, მათ შორის ის, რომ ასე გაზრდილია გერმანიის ენერგოდამოკიდებულება რუსეთის ფედერაციაზე და იძულებულებიც კი არიან, რომ ამ სანქციების რეჟიმში გარკვეულ უკან დახევაზე წავიდნენ. ეს უფრო სიმენსის ტურბინის ამბავი ყველა ნახეთ, რომ ეს სანქციის ქვეშ მოხვედრილი ტურბინა კანადიდან იძულებული გახდნენ, რომ რუსეთისთვის დაებრუნებინა, რუსეთი ამას იყენებს პოლიტიკურ იარაღად, რომ არ ყოფნის ტურბინები შესაბამისი
რაოდენობის გაზის მისაწოდებლად ევროკავშირისთვის. ამ მომენტისთვის სადღაც 40% აჭარბებს საერთო მოხმარება რუსული გაზის წილი, საერთო მოხმარებაში 40% აჭარბებს. ევროკავშირი ცდილობს, რომ ალტერნატიული გზები იპოვოს. საუბარია აზერბაიჯანზე, არის იმდენად არა გაზის, მაგრამ შესაძლოა ნავთობის კუთხით ყაზახეთის მიმართულებით ძალიან საინტერესო პროცესები დაწყებული. არსებობს ნორვეგიის, ასე ვთქვათ, გაზის რესურსები ისევ, რომელიც შეიძლება ასევე იქნა მოხდეს გარკვეული ზრდა და პერიოდულად, გარკვეულ პერიოდულობით უნდა მოხდეს, გარკვეულ დროის მანძილზე უნდა მოხდეს რუსეთის ენერგო რესურსებისგან სრული გათავისუფლება და მისი ჩანაცვლება ალტერნატიული საშუალებებით, რაც ასევე უნდა გვესმოდეს, რომ ვერ მოხდება 1-2 წელიწადში. ეს არის რა მინიმუმ რამდენიმე წლის ამბავი. იგივე შაჰდენიზის გასადენს 25 მილიარდ ბურმეტის გატარების საშუალება არ აქვს და შესაბამისად ეს არის მისი მაქსიმალური რესურსი, რაც შეიძლება აზერბაიჯანიდან მიიღოს. ამიტომ მარტო აზერბაიჯანი არ იქნება საკმარისი, თუმცა მას ექნება ძალიან მნიშვნელოვანი როლი ამ პროცესში. ფედერალიზმი რომ საქართველოში იყვიდეს სკემს პრეზიდენტობაზე, მე თელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ, 100% მისცემდა ხმა საქართველოს მოსახლეობისა. საქართველოსა და აზერბაიჯანის ურთიერთობები საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ შეიძლება ვთქვათ, რომ სამაგალითოა რეგიონში, ეფუძნება საერთო ინტერესებს, აქვს სტრატეგიული პარტნიორობის სულისკვეთება, როგორც ამას ხშირად ეძახიან ხოლმე ოფიციალურ ენაზე. თუ არ ჩავთვლით რაღაც გარკვეულ ცირე ინციდენტებსაც სასაზღვრო საკითხებზე შეუთანხმებლობის კუთხით, რაიმე მნიშვნელოვანი ესე სტრატეგიული გაუგებრობა ამ ორ ქვეყანას შორის არასდროს ყოფილა და არ არის ახლაც, მიუხედავად იმისა, რომ ეს ორი სახელმწიფო ვითარდება სხვადასხვა მიმართულებით, შიდა და საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით. ის მათი ბედი კეთრად არის გადაჯაჭული ერთმანეთზე და გარკვეულ საკითხებში ჩვენ ერთიან კონტექსტით ჩანვართ დანარჩენი მსოფლიოს. მაგალითისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ აზერბაიჯანს დღემდე აქვს პრინციპში, მიუხედავად ყარაბაღის მეორე ომის შედეგებისა, დღემდე აქვს წავე კონფლიქტი სომხეთის რესპუბლიკასთან, მას არ აქვს პრინციპში საქართველოს გარდა სხვა სატრანზიტო დერეფანი იმისთვის, რომ მისი ენერგო რესურსები მიაწოდოს დასავლეთს. შესაბამისად საქართველოს მნიშვნელობა აზერბაიჯანისთვის არის ძალიან დიდი და არის შეუცვლელი და ალბათ დარჩება შეუცვლელი კიდევ დიდი ხნის განმავლობაში. იმ ფონზე, როდესაც დასავლეთი უკვე მკვეთრად არის დაინტერესებული აზერბაიჯანიდან ენერგო რესურსების მიწოდების გაზრდით, ჩვენი როლიც შესაბამისად იზრდება და საქართველო, როგორც სატრანზიტო ქვეყანა, ამით მიიღებს კონკრეტულ სარგებელს. ეს სარგებელი გამოიხატება იმაში, რომ შაჰდენიზის გასადენიდან, მაგალითად, ეს არის იგივე ბაქო-თბილისი-ერზრუმის გასადენი, საქართველოს ეკუთვნის ტრანზიტის წილი, ეს არის 5%. საქართველოს საერთო მოხმარება ამ დროისთვის, ამ მონაცემებით, ეს არის დაახლოებით 2.5 მილიარდ კუბურ მეტრზე მეტი და ამის დაახლოებით 40%-ს უზრუნველყოფს ის 5%, რომელიც გაიდინება ამ სატრანზიტო მისადენის მეშვეობით. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სადღაც 8 მილიარდი კუბური მეტრი გაედინება და იმის 5% უზრუნველყოფს ჩვენი მოხმარების 40%, შესაბამისად თუ ამ მისადენში გაივლის 20 მილიარდიან მეტი კუბური მეტრი, იმის 5% თითქმის სრულად უზრუნველყოფს უკვე საქართველოს შიდა მოხმარებას, რაც არის ძალიან კონკრეტული და ძალიან მაღალი სარგებელი, რომელსაც ამ პროცესისგან მიიღებს საქართველო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ევროკავშირისთვის, განსაკუთრებით ევროკავშირისთვის და მთლიანად პრინციპში დასავლეთისთვის, იმიტომ რომ რუსეთის წინააღმდეგ ახლა ევროკავშირის ენერგო დამოკიდებულებისგან გათავისუფლება ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკის შეერთებული შტატებისთვისაც. აქედან გამომდინარე, ჩვენი რეგიონი უნდა იყოს
მშვიდი სტაბილური იმისთვის რომ მშვიდად მოხდეს უზრუნველყოფა ალტერნატიული ენერგორესურსების ენერგორესურსებით ევროკავშირის ქვეყნებისა. სწორედ ამას ემსახურება პრინციპში ის მხარდაჭერაც, რომელსაც დასავლეთი უცხადებს უნდა თბილისში ორი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრას და ზოგადად სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო პროცესი, იმიტომ რომ დასავლეთის ინტერესებში ამ ეტაპზე ნამდვილად არ შედის, რომ ყარაბაღში ვითარება ხელმეორედ გამწავდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ხო, რომ აზერბაიჯანს საკუთარი ტერიტორიული მთლიანობა სრულად არ აქვს აღდგენილი, მას აქვს მნიშვნელოვანი სამხედრო უპირატესობა სომხეთთან და ნებისმიერ დროს პრინციპში მას შეუძლია, რომ ახალი ტერიტორიების დაკავებაზე ფიქრი დაიწყოს, მაგრამ ნებისმიერი ომი ახლა ჩვენ რეგიონში ნიშნავს საფრთხის შექმნას ალტერნატიული ენერგორესურსების მიწოდებისთვის და თუ ეს ყარაბაღშია პრობლემა დასავლეთისთვის, ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რამხელა პრობლემა შეიძლება იყოს მთავარი სატრანზიტო დერეფნისთვის, როგორიც არის საქართველო. ამიტომაც ცხადია, რომ დასავლეთი დაინტერესებულია მშვიდობასა და სტაბილურობაში არამხოლოდ აზერბაიჯანში, არამედ საქართველოშიც, რომლის ტერიტორიის გავლის გარეშეც უსაფრთხოდ ვერ მოხდება უბრალოდ ამ ენერგორესურსების ტრანსპორტირება. თან გასათვალისწინებელია ისიც, რომ გასადენი არა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ორი მნიშვნელოვანი ნავთობსადენი, ბაქო-თბილისი ჯეიჰანი და ბაქო-სუფსა. აი მეორე ნავთობსადენის გარკვეული მონაკვეთი ხდება ოკუპირებულ ტერიტორიაზე, რაც ხშირად ხდება ხოლმე შეშფოთების საფუძველი და ეხლა არავის ნამდვილად ინტერესებში არ არის, რომ საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე, ისევ და ისევ საკუთარი ენერგოდამოუკიდებლობის ინტერესიდან გამომდინარე, ჩვენ ქვეყანაში შექმნას არეულობის ახალი კერა, რომელიც საფრთხის ქვეშ დააყენებს ევროკავშირის თითქმის ყველა სახელმწიფოს ენერგეტიკულ უსაფრთხოს. ცხადია, რუსეთისთვის პრობლემა იქნება ის, რომ აზერბაიჯანული გაზი და ნავთობი დიდი რაოდენობით მიეწოდოს ევროკავშირის ქვეყნებს და მოხდეს რუსული ენერგორესურსების ჩანაცვლება აზერბაიჯანული. ეს პირდაპირ უთხავს ეკონომიკურად რუსეთს და ამცირებს მის პოლიტიკური შანტაჟის ბერკეტებს ევროკავშირზე. შესაბამისად, აბსოლუტურად არ არის გამორიცხული, რომ რუსეთმა გადადგას გარკვეული ქმედითი ნაბიჯები იმისთვის, რომ ამ პროცესს ხელი შეუშალოს. შეიძლება იყოს გარკვეული შიდადინებები იქ აზერბაიჯანთან, გარკვეული შანტაჟი, თუმცა საბედნიეროდ ჩვენ ბოლო პერიოდში, რასაც ვაკვირდებით ყარაბაღის ომის და ყარაბაღის ომის შემდგომ პერიოდში, აზერბაიჯანი ამ შანტაჟის მიმართ მაინც და მაინც დამყოლ სახელმწიფოდ აღარ გვევლინება. მას აქვს საკმაოდ ძლიერი ზურგი თურქეთის სახით, რომელსაც აქვს ასევე საკუთარი ინტერესები და შეიძლება ითქვას, რომ აბსოლუტურად ჰარმონიულად ეს ორი სახელმწიფო ამ საკითხში ახერხებს საკუთარი ინტერესების რეალიზებას. ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ საქართველოს მიღმაც აქვე ხო ნელ-ნელა წინმიდის პროცესი, წინა შემთხვევებისგან წარსულში რაც ვინახავს უახლოეს წარსულში, ამ შემთხვევაში როგორც ჩანს რეალურად იხსნება უკვე სომხეთ-თურქეთის საზღვარიც მესამე ქვეყნებისთვის, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა იქნება რეგიონული თანამშრომლობის კუთხით. და ეს მთელი კომპლექსი ამის ცხადია, რომ რუსეთის ეკონომიკურ შესაძლებლობებს და ენერგეტიკული შანტაჟის ბერკეტებს როგორც ევროპაში, ისევე ჩვენ რეგიონშიც, რომ ჩვენ ვიცით ხო, რომ საქართველოსაც მნიშვნელოვან წილად აქვს დამოკიდებულება რუსეთს ეკონომიკური და ენერგეტიკული თვალსაზრისით, თუმცა არა გაზის, მაგრამ სხვა ენერგორესურსების კუთხით. ამ ყველაფრის ფონზე შესაძლოა ჩვენ ველოდოთ გარკვეულ ესკალაციებს რუსეთისგან, თუმცა აქვე ისიც ხაზგასასმელია, რამდენად შედის რუსეთის ინტერესებში ახალი ესკალაციის კერების გაჩენა, რამდენად აქვს მას ამისი გნებავთ ფინანსური, გნებავთ პოლიტიკური რესურსები, იმიტომ რომ ეს ასე იოლად ვეღარ ჩაივლის, როგორც დაუშვათ 2008 წელს, ხო? უკრაინის კონტექსტში თუ მოხდა საქართველოს და საქართველოსშიც რაღაცა ომის ახალი კერა გააჩინა რუსეთმა, აქ რეაქცია ვეღარ იქნება ჩუმი და შესაბამისად იქნება ისეთივე მკაცრი, როგორც უკრაინის შემთხვევაში. ამიტომ მე სიმართლე გითხრათ, ამ ეტაპზე ამას არ ველი. პირველ რიგში ჩვენ ხედავთ, რომ ამ რეგიონული თანამშრომლობის კუთხით
საქართველოს ხელისუფლება დაკოლებებს არქმის და ალბათ ვერ შექმნის, ხო, უარს ვერ ეთქვის, ხო, საქართველოს ხელისუფლება თუ ეს მის ინიციატივით არ ხდება საერთოდ, რომ შეხვედრა მოინდომოს თბილისში დაუშვათ ორი ქვეყნის ოფიციალურმა პირებმა და ამაზე უარი უთხრას ქართულმა მხარემ, პრაქტიკულად გამორიცხული მგონია, ან ამ რეგიონული, ანუ თურქეთთან, სომხეთთან, აზერბაიჯანთან ეს ყველაფერი მე მგონი რომ ნორმალურ კალაპოჩია და ამ კუთხით მე განსაკუთრებულ პრობლემებს კიდე საერთოდ ვერ ხედავ პრობლემებს. თუმცა რაც შეეხება ამის მეორე ნაწილს, მე ცოტა მაკვირვებს და მაშფოთებს ის რიტორიკა ზოგადად, რაც ქართულ პოლიტიკურ სპექტს განსაკუთრებით ხელისუფლებას სახელისუფლებო პარტიას ამ შემთხვევაში აქვს დასავლეთის მიმართ, დასავლეთის ან ევროკავშირის თუ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მიმართ საქართველოში. ეს არის აბსოლუტურად კონტექსტიდან ამოვარდნილი ქმედებები, ამ საერთაშორისო კონტექსტიდან, თორემ მე არ ვიცი ხო მათი პარტიული დღის წესრიგი რას ეფუძნება და ამ შემთხვევაში რისი მიღწევა უნდა. მე ვთვლი, რომ ეს არის აბსოლუტურად დამაზიანებელი და მე არა ვარ ერთადერთი, ვინც ამ პოზიციაზე დგას ნამდვილად და მეტი თანამშრომლობა, მეტი აქტიურობა საჭირო ამ პროცესში. ეს ცხადია, არ გულისხმობს იმას, რომ საქართველოს ჩაებას რაღაც სამხედრო ოპერაციებში და შემდეგ ამაზე უკვე ვისაუბრეთ და ვთქვით, რომ ამას ჩვენგან არც არავინ ითხოვს და პრაგმატულად არ არის არავის ინტერესში, რომ ჩვენ ამ კუთხით ვიაქტიუროთ, რომ მოვინდომოთ ალბათ კი არა ხელშეგვიშლიან სავარაუდოდ ამაში, მაგრამ აი ამ რიტორიკის დონეზე და ამ არამხოლოდ რიტორიკის დონეზე, ეს დიდი ხანია უკვე გაცდა რიტორიკასაც, ალბათ ეს პოლიტიკა შესაძლებელია და საქართველოს ხელისუფლების ქმედებები და ამ ქმედებების სულისკვეთება უფრო უნდა იყოს მიმართული იქითკენ, რომ ჩვენ მაქსიმალურად ჩავერთოთ ამ ახალი შესაძლებლობების გამოყენების პროცესში და დავამყაროთ ძალიან, ესე გავაღრმავოთ ჩვენი პარტნიორული ურთიერთობები არამხოლოდ რეგიონის ქვეყნებთან, არამედ დასავლურ სამყაროსთან, ევროკავშირთან, რომლის კანდიდატის სტატუსის მოლოდინშიც მიმყოფებით მთელი ქვეყანა ამდენი ხნის განმავლობაში უკვე და ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომელიც წარმოადგენს საქართველოს უსაფრთხოების უმთავრეს გარანტორს და მისი მხარდაჭერის გარეშე ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ჩვენი სუვერენიტეტის და დემოკრატიის გადარჩენა ასეთ ტურბულენტურ გარემოში.